სანამ ალბიუში მოვიდოდი, მქონდა უცნაური კბილები, დეფორმირებული, გამოწელული რაღაცნაირი. ყოველთვის მინდოდა ლამაზი ღიმილი, თან იმიტომ რომ მღერი ვარ და სულ სცენაზე ვარ და ამისათვის საჭირო იყო, რომ ესთეტიურად გამეღიმა. რომ მოვედი ალბიუში ძალიან სწრაფად და მარტივად და უმტკივნეულოდ გამისწორდა კბილები და ძალიან კარგი შედეგი დაიბადა. აქაური გარემო ძალიან მომწონს, სულ სითბოა და ისეთი ადგილია, რომ აი ზოგადად ექიმების ხო ეშინიათ და კლინიკების, მაგრამ აქ ისეთი გარემოა, რომ პირიქით გიხარია მოსვლა. და თან ჩემი სტომატოლოგიც მარიკა ძალიან კარგი პროფესიონალია, სულ კითხვები რომ მქონდა მეხმარებოდა, ძალიან მარტივად ჩაიარა მთლიანმა პროცესმა და საბოლოო ჯამში ძალიან კმაყოფილი ვარ.